Mashtaburi chreqa saparlamento archevnebamde 2 dghit adre. Dilis saatebshi finansurma politsiam randomime piris saxsa da kompaniis ofisebshi chreqa chaatara. Finansta saministros sagamojebo samsakhuris mtkitsebit dghes chaatarebuli chreqebi egret tsodebul call centrebs ukavshirdeba. Sagamojebo samsakhurshi ambobeno rom samsavaraudo egret tsodebul call centrshi chaatarde sagamojebo mokmendebebi da mosamartlis ganchinebis sabotzolze mititebuli obyektebi gaichreqa. Mirebuli informații, call centre bisacmi, nu vedea ca și rebuli, ima vesahis dana șaultan, radana șaulze, tahnișnuli gamodzieba mim dinarobs, da sacme goks, ca ți lebi didi mașta bispina septen. Asebe obiect ebze da sacme bul irtenat ili da ca și rebuli, ține perioade și gamouleni, analogiuri sahis dana șaule bru call centre pten. Adgaze misul masa gamodzieba samsahuri stanam șaule magmocnes, cargouli electronuli informații, șemțolis hoades cu sahis tehnica. Moțcobilul vebi de documentația, la tamo rebuli knesatana docesit. Dres dili saatebshi finansuri politsia shevide Atlantikuri sabchos tanamshomlis mklevare Tobuziashvilis saxshi manamde chreqa iqo asve Atlantikuri sabchos kidev erti tanamshomlis Sofo Gelovas satskhorebel saxshi Gelova partia federalistebis ert-erti lideris Georgi Noniashvilis meoglia da tavdapirvelad informatsia chreqis shesakheb soret Noniashvilma gavrtsla Gelovas saxlidan samartaldamtsvelebma tsaiges teknika laptopebi piradi mobiluri telefoni da Gelovasa da Noniashvilis 12 tsilis shvilis saskolo laptopi De ახლობი დილის 9 საათზე ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლები ვაკეში მდებარე საბროკერო კომპანია Concentrix Georgia-ს ოფისში ჩავიდნენ და ჩხრეკა დაიწყეს. Როგორც კომპანიის იურისტმა ჟურნალისტებს უთხრა ჯერ კიდევ 3 წლის წინ Concentrix-ის საქართველოში შემოსვლას ხელი აწარმოეს საქართველოს შეუწყო, რომელიც სახელმწიფოს დაქვემდებარებაში მყოფი სააგენტოა. ამერიკულ კომპანია Concentrix-ში ჩატარებულ საგამოძიებო მოქმედებებთან ერთად ჩხრეკა მისი თანამშრომლის საცხოვრებელ ადგილზე ჩატარდა. Როგორც სანდრო ცხადაძე ამბობს, მისი სახლიდან ამოღებული და დალუქულია ლეპტოპები და ტელეფონები. ცხადაძის თქმით კომპანია, რომელშიც ის მუშაობს, მომსახურების სფეროს წარმოადგენს და აბსოლუტური ლეგალური თანამშრომლობა აქვს მომხმარებლებთან. Ამოიღეს ლეპტოპები, ტელეფონები, ანუ უთხარი შეძენის თარიღები ყველაფერი და დალუქეს, წაიღეს. ამ კომპანიას ჰყავს ადამიანური რესურსი, call center-ებისთვის, აბსოლუტურად ლეგალური კონცეფტი call center-ებისთვის. Არის შეუმავალი ზარების call center-ები ძირითადად, შესაბამისად ისევ რომ აქ ვერანაირი სიყალბე ვიქნება, მაგრამ თვითონ გირეკავს ადამიანი, აქ ეს არ არის სკამერი, ვერ იქნება, იმიტომ რომ სკამერები თვითონ რეკავენ და ფავაზობენ და აქ თვითონ ისე მომსახურების სფეროა. Vechmarept adamianis pe magazinat, biletul nu este biletul de la Japonia și da, e gata, ragaț, zalian, nu știu, ragaț, absolut, de Europul, se legaluri, se tarnașul, nu știu, ai iset adamianip, dar nu se tamizează, sunt mai multe ce uzi. Este are, ați armoi, s-a cartelul și ce musuli, este mega om, zi, biletul sunt hari, îl dăm pithes, da, este scut hari, o cven, nu mi-e bine, atari, ți-am, tarnașul, nu mi-e bine, este cven corporativ, zi, are gaxnaze, iho, este magal ce nu s-a. Chreqa chatarda Kutaishits, mokhalake Valeri Tqeshelashvilis saxshi, ojakhis khmit politsia saxshi sasamartlo ganchinebis gareshe shevida da chreqas isi atarebda. Valeri Tqeshelashvilis khmit gamodzieba mas egre tsodobul call centrebtan kavshirse da veba rasats tavad uarqobs. Ხელისუფლების ოპონენტები რეპრესიებს უწოდებენ ქვეყნის მასშტაბით ჩატარებულ ჩხრეკის სერიებს. მათი თქმით, არჩევნებამდე 2 დღით ადრე მსგავსი ტიპის რეპრესიები მიუთითებს იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილის სრულ ისტერიკაშია. Არჩევნებამდე ზუსტად 2 დღით ადრე მსგავსი ტიპის რეპრესიები მიუთითებს მხოლოდ ერთ რამეზე, რომ ივანიშვილი არის სრულ ისტერიკაში. ჩვენ ნახეთ გუშინ თავისუფლების მოედანზე მისი მონური მოწოდებები. Ამის ადგილი ამ ქვეყანაში აღარ იქნება. 26 ოქტომბრის საღამოს 8 საათზე ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიზეიმოთ ახალი ქართული სახელმწიფოს დაბადება, სადაც არ არის ადგილი იმ ადამიანების, რომლებიც შიშზე, რეპრესიაზე, ამ ქვეყნის მომავლის წართმევაზე და მტრისთვის ბოდიშის მოხდაზე არიან ორიენტირებული. ნამდვილად არ არის გასაკვირი, რასაც აკეთებენ. Убравт მიმაჩნია რომ ეს ყველაფერი მათ შორის დაგვიანებულია და მათი მისია ამ ქვეყნის გარუსების შესახებ არ შესრულდება. ის რომ ეს ყველაფერი ხდება არჩევნებამდე 2 დღით ადრე და რა თქმა უნდა მათ მარტივად შეეძლოთ ეს გაეკეთებინათ არჩევნებამდე ან 2 თვით ადრე ან 2 თვის შემდეგ, იმიტომ რომ აქ ხო არ მიდის ახლა რაღაც ადამიანების სიცოცხლის გადარჩენაზე ხო არ ზრუნავენ, ხო ზრუნავენ რაღაც კონკრეტულ საგამოძიებო. რა თქმა უნდა ამის უკან არის კონკრეტული პოლიტიკური მიზნები. Ეს პოლიტიკური მიზანი შეიძლება იყოს ადამიანების დაშინება, ისევე როგორც მაგალითად აი დღეს ეს რაღაც გზავნილები, რომლებიც იყო აი ამ რქვია პოლიციელებზე. ეს არის მცდელობა არჩევნების წინ, შეროდესაც არ აქვს რეალური რესურსი და რეალური ძალაუფლება და რეალური ხარდაჭერა, რა უნდა გააკეთო? Უნდა იბობოქრო. Მე მინდა ჩემი სოლიდარობა გამოვხატო იმ მკვლევარებს, იმ ჟურნალისტებს, იმ აქტივისტების მიმართ, რომელთა წინააღმდეგაც ისინი ახლა ატარებენ ჩხრეკებს და ცდილობენ დააშინონ ეს ადამიანები. ისინი იქცევიან
რუსული თამაშის წესებით, სადაც სიმართლის თქმა ითვლება დანაშაულად. Რუსული კანონებით, სადაც სამოქალაქო საზოგადოება მიიჩნევა მტრად. Და ახლა ისინი ცდილობენ შეაშინონ ყველა დანარჩენ. Მაგრამ ეშლებათ მთავარი რამ. Მათ ეშლებათ ის, რომ ეს არ არის რუსეთი, და რომ ეს არის საქართველო, ეს არის ქართველი ხალხი. Maștaburi Chrekis Serias, premierii Kobachidzec Gamoechmaura Ucnobia, Plopstuara Israel Mesachis informațias Mimdinare Gamodzie Bazetumca, jurnalist Epstein Tereso informațias Uanonseps, visit Kmitis informațias Azogadovis tu Sheidzleba, Zalian Stein Tereso Igos. Da, lodet, cam odzi abis informația asta, es informația sa scot abis ușe, leba, pas zalian sa interes. Șeidzleba, zalian sa interes, cu es informația, mi-am marcio lopeha, magram, goniaro, șeidzleba, cu sa interes. Საქართველოში ფინანსური პოლიციის მიერ ჩატარებულ ჩხრეკებს მოხვა საერთაშორისო გამოხმაურებებიც. Ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი იანკელი სოციალურ ქსელში წერს, რომ ეთობუზიაშვილს და სოფოგელავას მაღალი შეფასება აქვს საქართველოში რუსეთის მავნე გავლენის შესახებ გაწეული მუშაობის გამო. Როგორც ყოფილი ელჩი წერს, არჩევნებამდე ორი დღით ადრე ვიღაც მიანიშნებს, რომ არჩევნების შემდეგ აღასრულებენ მუქარას, ჩაახშო ნებისმიერი პროდასავლური ოპოზიცია. Ჩატარებულ ჩხრეკებს ყოფილი ევროპარლამენტარი ვიოლა ფონ კრამონიც ეხმაურება. Ის პლატფორმა X-ზე წერს, რომ ეს არის საქართველოში მკვლევართა წინააღმდეგ დაშინებისა და რეპრესიების ახალი დონე არჩევნების წინ. Როგორც ფონ კრამონი წერს, თბილისის რეჟიმი იგივე მეთოდებს იყენებს, რასაც KGB და FSB იყენებენ მოსკოვში. Amavi temaze masala sa kweqnebs gavleniani gamotsema Reuters, rogorc gamotsema tsers khelisuflebam amerikuli kompaniya Concentrix-is adgilobri ofishi aseve Atlantiguri sabjos ori tanamshomlis sakhlebshi chkhreka chaatara gamotsema khas usoms rom chkhreka saparlamento archevnebamde ori dghit adre chaatarda Reuters 26 oktobris archevnebs testad moixsenieps romelits daadgens dabrundeba tu ara kweqana Moskovis orbitaze tu sheinarchunebs traditsiul prodasavlur orientatsias